Аджари Соплис Меурнеобис министри ганахлебули сасопло самеурнео экстенции шесахе презентация стаесро. Ганахлебули экстенции зиритади мимартулебеби даргобривит соднис газиаребас да аграрули мимартулебебит. Информация зе хелмисацдомобис срдас моицавс. Цифрули платформи сашуалебит экстенционисти фермерта проблемебзе оперативул реагиребас моахтенс. Шехведрис шемдег Заза Шавадзе сакартвелос гаремос датиуса да соплис меурнеобис саминистрос цармомадгенлебтан ертад. Халачаурис муниципалитетчи Паросанас цинаагмдег цамлобит ღონისძიებას გაეცნო. Информация видео მასალასთან ერთად აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტრო მოგვაწოდა. Დღეს გამართა შეხვედრა აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და საქართველოს სოფლის განვითარების სააგენტოს წარმომადგენლებს შორის. Აღნიშნული შეხვედრა ემსახურებოდა როგორც რეგიონში ექსტენსიის განვითარებას, ამავდროულად აზერბაიჯანის ფარასანას საწინააღმდეგო ღონისძიების მიმდინარე მდგომარეობის გაცნობას. Გავიარეთ როგორც ექსტენსიის მიმართულებით პროგრესი, ასევე უმნიშვნელოვანეს თემა შევეხეთ აზერბაიჯანის ფარასანას ბრძოლას. მიმდინარეობს როგორც თერმონისტრი დამუშავება, ასევე ცივი შესკურებით მოიზდება გაანადგურებს სადგურების დამუშავება.